საღამოშვიდობის ამ ფორმით აღარ მინდოდა. მოგსალმებოდით. ხა ყანდება. მინდოდა მოგსალმებოდით ჩვეულებრი. დაგაგებული ერთ-ერთი ეს ამას გაუშავ ხმას. ჯუბს გაუშე ხმა. თუ რაღაცა მე ერთიანად გადავავლებ თვალს და წავიკითხავ თუ რამე საინტერესო იქნება. ეხლა რა ხდება? მინდოდა რომ უკვე დაალაგებულ იერ სახით მოსულიყავ. მოვიტანო ჩემი ატრიბუტები. მაგრამ სანამ მე დავლაგდები დაღამდება. მე ოთახში ხომ ვეღარ ვიღებ ხოლმე, მე კიდევ ამიტომ რო ეხა ჯერ არავინ არ მოსულა, მაგრამ ბევრი ხალხი რომ მოძრაობს ხოლმე ვიდეოს ვერ ვიღებ. ამიტომ ჩაქავისწორო კანის ამოსი. ვიფიქრე რომ ეხლა გადამიღო. სანამ ეხლა მე იმას ვიზარავქია ტერსასრუტი უნდა ყველა ვარიანტი შემოუქროლო ოთახებს და რომ მე დაალაგებულად შევიდი აბანოში და ვიცოდე რომ გამოვარ, არაფერი საქმე მე აღარ მექნება. ეხლა მოგიყვებით დღევანდელ გიჟურ დღეს. აი იცი როგორი დღე იყო, ხო თქვი ხინკალი და გავაკეთო მეთქი. და აი რო უკვე დაწყებული გაქდა რომ ნანო უფრო აღარ გინდა რომ ხინკალი გააკეთო, აი ეგ დამემართა. ეხლა თქვენი ფიქრებთ რომ სტუმარი მოუვიდაო? არა. სტუმარი არ მოსვლის სხვადასხვის ხინკალზე. მე მგონი აღარა მოქმედებს ეხლა. ან დაიცა ეხლა რომ ლაპარაკობ ჯერ არ დაღამებულა. ახლა ვიდეო რო გავდი შემოკლეთ. რო ავალაგე ლოგინები დავიწყე. მოვზილე. ზოგადად ხოლმე რომ მოვზილავ ხოლმე მე ხინკლის ცომს. ცოტა ხანი ვასვენებ. ერთი 15 წუთი. მე კიდე კარგად ჩავზერ ხოლმე და კიდე 15 წუთის მე კიდე კარგად ჩავზერ ხოლმე. ორს ჯერ ვზერ ხოლმე. ოდ ახლო-ახლო პერიოდებში რა. ხოდა ჩავზილე მასე. მაგდროს წავიდა ლაშა იმაზე უბრალოდ დაწასული ხო იყო კამპოტის მასალა რომ უნდა მოეტანა მაყვალი. ხოდა რომ მოვიდა არ ახონდა მოტანილი. მე გქონდა თქვი კიდეც წინა ვიდეოში. ხოდა ზუსტად მაგდროს დაურეკეს რომ მოველი სახში ვართო და დახვდა მოკლედ წამოუღეს თვითონვე და ლაშა გზაზე დახვდა მოიტანა. მე უკვე დაწყებული მაქვს ხინკალი ვათხელებ, მოვჭერი და ვათხელებ და მოიტანა და როგორც კი უნდა მეთქვა, ეგ მეთქი აი აქ შემოიტანე, აქ გრილა. როგორც კი უნდა მეთქვა, დამასწრო რომ ესავე, ეს არის ემოციოში ნადგამიო. და საკმარისი ერთი დღეც გაჩერდესო, ანუ წუხანდელი დაკრეფილია. და განსაკუთრებული გახდება, ისე რომ მე ჩემი სიტყვები შემახმა თავპირზე. ამიტომ ნანიმ გამოიტანა სამი ბანკა გარეცხა. გარეცხა რა გამოავლო, გარეცხილები მაქვს ხოლმე დაკრქოლებული რა, უბრალოდ გამოავლო. ხოდა მეთქი სანამ ეს მეორე ეს ჩავყარე, ისე ვთქვათ, ერთი ხინკალი ჩავყარე და გამოვალე და მეთქი ამ სამ იმას დავდგა ბანკას. სანამ ეს ერთი ხინკალი მოიხარშება, სანამ მეორეს დავიწყებ. ძალიან ბევრი ხანი ვრეცხე. მიზეზი იყო ის, რომ ბაბუა წერებს რომ ეძახიან ხოლმე, ხო იცით? ესე რომ უნდა შეუბერ და მიფრინავენ. მოკლედ იმისი ბუსუსები ჰქონდა, ისე იმას აღშვებდა რომ ბუდიში და ბეწვებს გავდა რა. ძალიან ბევრი გამდინარე წყალში ისავ ხელი სულაც თავ თვეწებე რომ იტყვიან. დავდგი სამი ცალი ბანკა და მეთქი სანამ ეს ადუხდება ხინკალს მოასწრე. ეს ახლა დავდო. ხოდა როგორც კი ამოყარე პირველი ამოღება ხინკლის საბარბარე თეფშები გაშალა ისინი ხოდა მაგალდან მეძახის ლაშა
არა. რო დავდგი. ეს ყველაფერი და ნინოს განწირული ხმა ისმოდა ბაღიდან. და რაშემაც დამიძახა, გამოიხედაო და ნინო მოდის ბაღიდან, სადღაც საბღოტილა, აი უკარო გადავდივართ ხოლმე ბიტონის კედბატარა კედელივითარ და იმაზე აუდგია ფეხი. ჩაუცულდა ეს მთელი კუნთი ფეხისა. ესე აქ ჩამოხეული. ძალიან არა, მაგრამ პატარა დგილას ისევე სისხლიც კარგად გამოედინა და ნუ დაეწვა ეთკინა. რაიმე, იხო. მე მგონი შქმერულში გავუშვებ ამას. ხო და ტიროდა, თან იკავებდა, ზოგადად ძალიან უნდა ეთკინოს მაგას, რომ მაგრამ ამბავში მე მგავ. ძალიან უნდა ეთკინოს მაგას, რომ ხმა მოიღოს და ვეჩუბე. არ მიკითხე რა აქტივო, როგორ აქტივო, არა გადმოვიდა თუ არა ვეჩუბე. რომ ხო გითხარი იქით არ გადახვიდე, უკან არ ვშვებ ხო, იმიტომ რომ აი ეს ეშვება დილა ადრიან. არ უშვებ ხო, იმიტომ რომ შარშანი ყო იყვნენ ბევრი გველები იქით და წეს არ მინახია, მაგრამ მაინც არ უშვებ ყოველ შემთხვევაში იქით რა უნდა. ვეჩუბე იმაზე, რომ ჩემოთ რატო გადახვალი თქო. ხო და მიდი მეთქი ხლა ისა მქონდა რა, აი პესოკი ახალი ჩაყრდა, მოკლედ ბენზური ვიყავი ეგრეთ წოდებული, ტკბილიან ტკბილი ხელი ვერ მოვკიდე მე და მიდი მეთქი სანამ იმას ამოვიღებ ხინკარს, იმიტომ რომ არ ვიცოდი რომელისთვის მიმიხედა. ბავში კიო და აქეთ ისა დუღდა აქეთ ხინკარი. ხო და ხინკარი ამოვიღე, მეთქი გადაიბალე შენ ხელები, ეს ჭყიანი ხელები მეთქი და მოხედა სანამე ხინკარს ამოვიღებ ქვაბიდან თქო და როგორც კი შეველი რომ ნახინკალი ამოვიღე ხინკალი და დავდეს ისინი გაზჩავაქრე. ახლა კიდე ისმის ციოკი, ესე იგი ეტყობა რომ უნდა ეტირა და ვერ იტირა, რომ შეიკავა თავი, რომ აი დაეჭიმა ისის და ცხვირში გაუწოდა კაპილარი. ჩვენ ძვირფას ცხვი როგორც ყოველთვის სისხლი დისხორმე, კი არ წამოუვიდა სისხლი. სისხლი დასკდა. ცივი წყალი მიუშვირე სახეზე, რომ ჩამოუბანე, ვიცი ხოლმე თავის გადმოწევა და ესე ცხვირზე ხელს უჭერ ხოლმე ყოველთვის, რომ ესე რომ ყლაპავს ხოლმე მე ყელი ეწვის. ხო და რო შემოტყვი მე რა ჩერდებოდა, მე ავიტანე ძალიან ცივი წყალი მაღლა, ნუ ბამბა, ტამპონები, ყველაფერი დავაწვინე, ოღონდ ცოტა თავი წამოვაწევინე ძალიან არისა და ვცდილობდი უკვეში მერე დავსვი, მერე ვივაყუდე. იცი რამდენი მოსდიოდა, აი არ ვიცი, ვერ აღიხწერ თინდენი მოსდიოდა სისხლი, რომ როგორც იქნა შეუწყვიტე, დავაწვინე მერე, ჯდომარეს შეუწყვიტე, არ უნდა და იმდენად ბევრი მოსდიოდა, რომ მერე ყელში რომ შეუდედებოდა, ცუდათა ხდება ხოლმე გულიერება და მერე წამოვაწვინე, ჩამოველი, იმიტომ რომ კამპოტი დამომეღო, ნანი ვერ იღებს ხოლმე იმ კამპოტს, ვერ ხუფავს. ხო და ამავიღე კამპოტი და მოკლედ არადგემეთ კი მე ვთქვა და ნანი დაადგა ყარაულად. ბავშვი დანარჩენები დაბლა დასნე ჩამესაჭმელი. ნანი ყარაულობდა და მე გავაგრძელე ხინკლის ამბავი, მოკლედ რომ ცოტა ხანში ისევ მესმის, რომ ახლა წოლი არის კიდე წამოუვიდა. საკმაოდ თიმად. კიდე ცოტა ისევ ქენი ცივი წყალი ესე ისე, არაფერი არ უშველდა, ახლა შეიძლება ბევრი დამეწერთ რომ ისაქენი ისაქენი. სხვა ყველანაირი მეთოდი მაქვს ნაცადი, თუ თვითონ არ გაუჩერდა ხოლმე, არ შედედა, არ უჩერდება არაფრით. თან ესე ამ დონეზე და ამ ზომაზე, აი სამი წლის რო არიყო ხოლმე და როცა დაეწყო ცხვირიდან წამოსვლა სისხლის, შუაღამისას იღვიძებდა მტირალი, ვერც ლაპარაკობდა ხოლმე კარგად და მანი ძლივს მაგებინებდა, რომ სისხლი უნდა წამომივიდესო და ვეტყოდი, არაფერი არა გაქმეთ, ვეტყოდი, არაფერი არა ქონდა საერთოდ და აი ზუსტად მაშინ დასკდებოდა ხოლმე, როგორ იგებდა არ ვიცი, ეწყებოდა რამეს, გძნობდა აზრს დღემდეც არ ვიცი. ხო და იმაში მოსდიოდა ხოლმე ძალიან ბევრი, როცა მკურნალობა დაუნიშნეს, წავიყვანე, სპეციალური კურსები გაიარა. ხო და აი მაგის მერე ეგეთი ბევრი არ წამოსვლია და წეღანე ვფიქრობ, რომ დაეჭიმა, დაიძაბა, თანამ უნდა ეტირა, ჩაუწყდა კაპილარი და ეხა დასჯილი მყავ, დასჯილი იმხრივ, რომ არ ჩამომიშვია დაბლა მზეში. საკმაოდ მწველი მზე იყო, მაგრამ საკმაოდ ცოტა გრილიამინდი იყო. არა, მე დავიკელი საუნაში ვიყავი, კუხრაში გაზიმენთო, აი იქ ვაკეთებდი და
მთლიანობაში დაახლოებით 85 ან 10 ხინკალი გამომიტა, ძალიან გემრიელები, ძალიან კარგები. ნინოს ცხელი არ ვაჭამე, ნინოს უკვე რომ გაგრილებ უთმეტეს ცხელი იყოს, მაგრამ მეუთხარი შენი დიდი ხათი მაქვს, მაგრამ ცხელმა არა. არ მივეცი ცხელი ხინკალი, გაუგრილე, ისე მიირთვა და უყო კიდე რა მიცი, ლაშალო მოყალი მოიტანა. მე რო გავრეცხე, სანამ მივტრიალდ მოტრიალდ, არ ვიცი, ალბათ 15 ხალი ჰქონდა ნაჭამ. ოღონდეს მოყალი, ალბათ ხო იცით, მაგის ზონა და ნინოს კუჭისთვის 15 ხალი საკმაოდ ბევრია. ხოდა ესე რომ იღორა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, პლუს ეს დაძაბულობა და რაღაცა და აი ეგეც მოვიდა. ისე რომ დღეს არ ვიცოდი რომელი ხომ მიტრიალებულიყავ. ეხლა მეორე პარტია კამპოტი მიდგა უკვე და ერთიღა დადგერა. კამპოტის დაკეთების დროს არ ვიღელები ხოლმე, იმიტომ რომ რა, დავდგა თავისთვის თუხთუხებს მოხუფავ. მაგ პერიოდში ძალიან ბევრ საქმეს ვასწრებ ხოლმე. ისე რომ კამპოტის ის არ არის ხოლმე პრობლემა, უბრალოდ აი ერთდროულად არ მინდოდა გამეკეთებინა და მეთქი მაგას ვიზავ ხვალე. ეს არის კარგი შეერთებული. ხო და რაღაც რაღაცა თქვა რომ ესეო და ესაო ყველამდე არ შეინახებაო, სხვა რაღაცა გქონდა. ახლა ბიძინამ დარეკა ჩემო მამამთილმა, ესაო მოვალ თუ არა უნდა დავკრიფო ქლიავიო, აქ ერთხო ჩირი გავაკეთე და იქითაცაც ხო ვაპირებდი და დამოვწე. დავკრიფო და ისაო პესოცაც მოვიტანო და ლაშა მოიტანა წეს სამაგისო პესოცი, მაგრამ დამავიწყდა, მე რო უნდა გამეკეთებინა ნანისაც დავიწყდა და უნდა ჯერ კი ცოტა ის არის, არა შემოსულია, მაგრამ არ არის თვათ ისეთი წიფე და ეხლა მაგან თუ ეს მოიტა მოვიდა და ის დაკრიფა, შეიძლება ვეღარც გამასწროს ბიძინა. აი ხავი და ყიქები ძაფი მე რომელიც ყველაფერი ჩავყარე აქ და იმედია ვიპოვი. ეს აღარ დასალაგებელი კი არა და აი ჩემი ოთახი არა მაქვს რა, ჩემი ოთახი რა, აი საყველაფრის ოთახი არა მაქვს და ხანდა რაღაცის შეკერვა ან გაკეთება რომ მინდა ხოლმე, რომ ვიცი რომ საკერავი მანქანა აქა მაქვს, თქვა საღებავი მაღლა მაქვს, ისი ქამაქ, ისი ქამაქ, უკვე მეზარება ხოლმე და აღვაკეთებ. ეხლა რომ მოვჭი ყველაფერი, კუხნა თუ დავალაგე თორე ფქვილიანი იყო ჭურჭელის ყველაფერი ნანი დარეცხა, ბიძინა ვერ მოგვისწრო ცხელი ხინკალი ვერაჭამა, მაგრამ რომ მოვა აუცილებლად დაუბრო წავ მირთვას მას. ხო და ეხლა ავდექი რომ უნდა მეთქი ერთი გამოსვლას მეთქი მაღლა დავალაგე პერსასოტი ყველა ვარიანტში რა, იმიტომ რომ გუშინ ადამიანები და ყოველდღიურ დროს ვალაგებ ხო. როგორც კი ისავქენი პოლიტიკლები გავრეცხე და ავიტანე და ამირეკეს რომ აი ეს შარვალზე შესაკეცი გვაქო და სახში ხარ ამოვიტანოთ და კი ბატონო მეცი და ჩამოტრიალდი უკან და იმ წუთასვე კი მომიტანეს. ამიტომ გადაიდო ჩემი პერსასრუტ აბანოში შესვლა. მაგრამ ამას არ უნდა, მე საშა რუსტოტები უნდა შემოკეცო და ძალიან სწრაფად ვიზავ. მე იმას მოვხუფავ, პერსასრუტს ისავქენი, გამოუსმევ, აბანოში შევარ, მე ბოლო პარტიას ჩავყრი და მოვრჩა მაგიცაკ. მაინც რამდენ ჩამოვთვალე. ყოველთვის როცა ხინკას ვაკეთებ ხოლმე, აი ყოველთვის. მე თვითონ ავტოდები ხოლმე, მაგრამ როგორც კი ვიწყებ, მე რომ ნანობ. არანაირი სურვილი არ მაქვს ხოლმე. ნუ ხინკალი ვაკეთო და დღე წეღან მართლა ეგე ვიყავ, იმიტომ რომ ნინოსაც რო ვერ ვანებებდი თავსთან, ლაშა ძალიან შიშა, აი უზომოდ შიშარა ლაშა მაგ ამ ბავში. რო ესა რაღაცა რო ხდება ხოლმე, ანუ ბავშვები რო ცუდად იყვნენ ხოლმე ზოგადად და მეც რო მინდოდა რომ შემშინებოდა ხოლმე, მე თუ შემეშინდებოდა ლაშა პანიკაში ჩავარდებოდა ზუსტად ვიცოდი, იმიტომ რომ სიცხე რო ქონდათ მეუბნო დავრეკო სასტრაფოში, დავრეკო და
არ ვარეკინები ხოლმე ყოველთვის იმეთ იმოშვები და ცენა ცოტა არ იყოს ძალიან ძალიან ვეცადე რომ ეცა შემტყობოდა რომ შემეშინა იმიტომ რომ ლაშა საკმაოდ შეეშინდა ეხა დავაპაუზებ უცბად გავკერა ამას და კიდევ შემოგიერთდებით ყველი მე რა ვიგრავს იქეზე ხარ წავდგე მოჩი ესეც დავამთავრეს კრათ არ შეუკეთე იმიტომ რომ ძალიან ძალიან თხელი მეჭერია ამიტომ ტუბი დედა მე მელოდენია ხოლმე რომ ლაპარაკი დავიწყო ეს ცოტა ესე ჩუმათი ხდნეს უყველან აი დაიცა როგორა ჩანს არა ჩანს არა ჩანს არა ჩანს ჩანს დაიცა ეს თვითონ გავაკეთე რა სიტყვაზე მეთქეთ. ძალიან გრილი შარვალია. ამის პაკი რა იქნა? ეხა მივწერებთ. აი იმეთ თქო. აი. თვითონ საღამო ხანს გავაკეთე 5 ლარი. მეც არ ვარ. იაფი ვაკეთე ხო. ესეც ესე. ესია ჩემი დღევანდელი საღამო. დღევანდელი გადარბენა გადმორბენა. წაღა შემეკითხა ძალიან რამდენიმე დიდი თხოვნით რომ ხანდახანო მოგახსენეო სანდროს მდგომარეობაო. რადგან ელოდებოდით თქვენც იმიტომ რომ გუშინ გავუკეთეს ანალიზები და დასკვნა ერთის იყო მარტო ეს იყო ტვინზე რომელიც გადაიღეს და არაფერი დაზიანება არ აქვს ტვინს და სხვადასხვა იმებს უკვე რა ქვია რომ დასკვნა დაიწყოს და ისა დრონიდან იკვლევენ ჯერ მოკლეს და ახლა რაღაცები გამოკეთდა და ელოდებიან თვითონაც პასუხს რომ თურქეთში უნდა გადააგზავნოს ეგან ვლაპარაკე დედამის მივწერე უბრალოდ არ ვეკავ ხოლმე იმიტომ რომ ვიცი რა მდგომარეობაში ხარ და წერ ხოლმე რომ როცა მოიცვის უბრალოდ შემეხმიანოს ხოლმე როგორ არის და ჯერ ისევ იმაში ყავთ ბავშვი რეანიმაციაში მე მგონი ისევ რეანიმაციაში კი გამოვშო და ეს დამოვიწყდა მას რა ქვია ეს ჩაუხრით ეს ჩაუდგეს ის სასუნთქი ის ვერ სუნთქავს ბავშვი თავისით დაძინებული ყავთ, მაგრამ ვეღარ ვკითხე ეს თვითონ ყავთ ექიმებს დაძინებული თუ ისევ ბავშვის მდგომარეობა ასეთი აღარ მინდა ხოლმე რომ ძალიან ჩავეკითხო ხოლმე რომ მეცოდება დედამისიც და არ მინდა რომ უფრო ვანერვიულო, უფრო იმედიანად ველაპარაკები ხოლმე და ყველაფერი მართლა იმედიანად იქნება და აუცილებლად პერიოდულად გეტყვით ხოლმე როგორ იქნება ჩვენი სანდრიკა თანხა უგროვდება, თანხას ურიცხავენა ძალიან მიხარია და მე ისე ტრადიციულად ვიდეოს ბოლოს სანდროსურად თან ერთად დედამისის სახელი და გვარი და ანგარიშის ნომერს დავდებ და ანგარიშის ნომერს ყოველთვის დავაკოპირებ და მივამაგრებ კომენტარებში რომ თქვენ სადულად დააკოპიროთ და ჩასვათ თქვენ მობაილ ბანკებში და შეძლებს თქვენ სადულად გადარიცხოთ თუნდაც 1 ლარი ეგ არის ამ ოჯახისთვის არ ვიცი იმ ხელა დახმარება ვერც კი აგიხსნით და პერიოდულად აუცილებლად შეგეხმიანებით ხოლმე და გეტყვით ხოლმე სანდროს წინსვლის ნაბიჯებზე ყველაფერს მოგახსენებთ ხოლმე იმიტომ რომ სანდრო მაგარი ბიჭია და სანდრო მალე და მალე კარგად იქნება და მადლობა თქვენ ყურადღებისთვის და მხარდაჭერისთვის სანდრიკას წავედი ახლა აკე მეორე ყავადავლი არ დაველოდე მამამთილს და ეხლა მესამე მომიწევს. მოვიდა. მოვიდა და უნდა მოვთაფლო. რომ დახლი ხარ მეთქი ვეტყვი, აკლიავე არ დაკრიფო მეთქი. იგი უნდა უთხრა, სხვა გზა არ არის. აგი ხინკას აჭამს, ეხა წავიდე და ვწებნე და
ჩინგალი. რომ მოდი რომ ბიჭო მარტო შეიძლება ჩაყო. რომ მოდის ხოლმე იცის რომ მეუბნები. ოხ, მოსულხარ. ო, მოვედი თვითონ დამიძახებს ხოლმე. გამავთა ჩემი. შემოსავლის წყარო. ჩემი გოგო შემოსავლის წყარო. და დაგვიშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. წავალე ხლა. ტერსას მოდი ხომ უნდა ჩავთან. აი მე რა მომივიდა. ტერსას მოდი ხომ უნდა ჩავთა და ნინოს დაბლა ჩამოვაგდებ, რომ ის ტვერი და ის არი მოქმედოს ტვერი ნუ რა იქნება, მაგრამ ბზუილი და ის რომ ჩამოუშვებ ცოტა ხანი, თორემ მთელ დღე მაღლა ამყავ ოთახში გამოკეტილი რაპუნცელივით.